1988 წლის 13 სექტემბერს თბილისში სტადიონის ირგვლივ ფეხბურთის უამრავ გულშემატკივარს მოეყარა თავი. დინამო ერევნის არარა ცხდებოდა. აღმოსავლეთ ტრიბუნის გასწვრივ მდებარე ჭიშკარს საშუალო სიმაღლის ჭაღარა მამაკაცი მიუახლოვდა და სტადიონის ტერიტორიაზე შესვლა დააპირა. მილიციელებმა მას ბილეთი მოსთხოვეს. მამაკაცმა ჯიბეები მოისინჯა და აღმოაჩინა, რომ საშვი შინ დარჩენოდა. კანონის დამცველებმა უბილეთო მოქალაქე სტადიონზე არ შეუშვეს. ის ჭაღარა მამაკაცი მიხეილ მესხი იყო. წელს თბილისი მსოფლიოს ჩემპიონი ქვეყნის ბრაზილიის ერთ-ერთ საუკეთესო კლუბს ბაიას მასპინძლობდა. სტუმართა გუნდში ეროვნული ნაკრების რამდენიმე წევრი, მათ შორის ცნობილი ჯალმა სანტოსი თამაშობდა. სამხრეთ ამერიკელები არ მალავდნენ, რომ მხოლოდ გამარჯვება სურდათ და თანაც დიდი ანგარიშით. მოვლენები მათი სურვილის საპირისპიროდ განვითარდა. დინამომ ბაიას 4 უპასუხო გოლი გაუტანა. აგვისტოს იმცხელ საღამოს მესხმა დიდებული წარმოდგენა მოაწყო და მსოფლიოს ჩემპიონებს ტექნიკური ფეხბურთის გაკვეთილი ჩაუტარა. ერთ ეპიზოდში, როცა მიშა რამდენიმე მოწინააღმდეგეს გაექცა, მაყურებელმა უცნაური სანახაობა იხილა. მსოფლიოში ნომერ პირველი დამცველი იყო სანტოსი და ეს თავისი ფინტი გაუკეთა. ისე გაუკეთა თავის ფინტი, რომ კაცი დაიბნა, ბურთი ვერ დაინახა. და რო დაამთავრა მიშამაი თავისი ის ფინტი და რომ გადაცემა ჩადო, გამოეკიდა მიშას და მიშას ეგონა გალახვა უნდაო და გარბოდა მიშა. დაიჭირა, ბოლოს დაიჭირა რა გაგებით ახლა, აიყვანა და ჩაეხუდა. იმავე წელს მიხეილ მესხის საბჭოთა კავშირის ნაკრების შემადგენლობაში ევროპის ჩემპიონი გახდა. მალე ნაკრები ტურნეს გასამართად სამხრეთ ამერიკაში გაემგზავრა. მესხს ბუენოს-აირესში 120,000 მაყურებლით გადაჭედილ რივერ პლეიტის სტადიონზე არგენტინის ეროვნული ნაკრების წინააღმდეგ მოუწია თამაში. ტექნიკური ფეხბურთით განებევრებული არგენტინელი გულშემატკივარი ქართველი გარემარბის ფინტემა ისე აღაფრთოვანა, რომ ტრიბუნებზე მესხის სკანდირება დაიწყეს. არგენტინაში რო ჩავიდნენ, ნუ ხო გამოგეხსენებათ ალბათ, ლათინურ და ცენტრალურ ამერიკაში როგორი მოკიდება აქვთ ფეხბურთის მიმართ და როგორი ბალეშიკობა იციან და რაღაცა. მე ჩასულა საბჭოთა კავშირის ნაკრების ათამაშოთ. თამაშის მერე ის ბალეშიკი გადმოხტარა და შემოუხევიათ ის ბაბუა ჩემისთვის და სლავა მეტრეველისთვის ვაისურები რომ დაუტოვებიათ რაღაც იმათ. ცნობილი არგენტინული სპორტული ჟურნალი ელ გრაფიკო წერდა: არგენტინელებს არაერთი კაშკაშა ვარსკვლავი გვინახავს. მაგრამ რაც მესხმა რივერ პლეიტზე გვიჩვენა, იმის დავიწყება შეუძლებელია. 1965 წელს საბჭოთა კავშირის ნაკრები 240,000-იან მარაკანას სტადიონზე მსოფლიოს ჩემპიონს, ბრაზილიის ეროვნულ გუნდს ხვდებოდა. მეორე ტაიმის ერთ ეპიზოდში მესხის ზურგს უკან პელე აღმოჩნდა. ქართველმა ისეთი მოძრაობა გააკეთა, თითქოს ბურთს აჩერებდა. სინამდვილეში გაატარა და პელეს ფეხებშივა გაუზრინა. ფეხბურთის მეფე შეცვა. შემდეგ ახარხარდა, მეტოქეს სამოეწია, ზურგზე შეახტა და კოცრა დაუწყო. იმ მატჩს ამერიკის ყოფილი პრეზიდენტის ჯონ კენედის ძმა, სენატორი რობერტ კენედი ესწრებოდა. მის რო ითამაშა ბრაზილიაში, ისე მოხიბლა რობერტ კენედი, რომელიც იყო თავის პოლიტიკურ ვაიაჟში ჩასული, ჩავიდა გასახდელზე და შეკითხა შენ საიდან ნახარ და მე მგონი პირველად გაიგო საქართველოს წოდება რა არის რუკაზე მიშასგან. მიშა თქვა რომ პატარაო ფოლაკივი ცხვირი ქონდა ეგეთი კაი კაცო, რუსგავდა რუს. მიშა მესთან ჩავიდა გასახდელში და გადახვია ხელი ასე და გადახვია და გადაიღო სურათი. მთელი კორესპონდენტები შეიყვანა და გადაიღო სურათი და მთელ მსოფლიოს მთელი პრესა იყო აი ამით აჭრელებული. მას შემდეგ თითქმის ნახევარი საუკუნე გავიდა.
მაგრამ მიშას თამაში სამხრეთ ამერიკაში ბევრს დღემდე ახსოვს. ქართველ ტურისტთა ჯგუფი სან-პაულუში ბრაზილიის ნაკრების თამაშს დაესწრო. ტურისტებმა ტრიბუნაზე საქართველოს დროშები აფრიალეს. ამის გამო ადგილობრივ გულშემატკივრებთან სერიოზული პრობლემა შეექმნათ. ბრაზილიელებს საქართველოს შესახებ არაფერი სმენოდათ და უცხო პირებს სტადიონის დატოვება მოსთხოვეს. ვითარება უკიდურესად დაიძაბა. ტურისტთა მცირერიცხოვანი ჯგუფი 50-მდე აგრესიული გულშემატკივრის ალყაში აღმოჩნდა. ამ დროს ერთ-ერთმა ქართველმა მიხეილ მესხის სახელი ახსენა. მიშა მესხი და დამთავრდა პრობლემა. მიშა მესხი, თურმე ჩვენ რო გონია რომ უნდა ვახსენოთ სტალინი, რუსთაველი, შევარდნაძე, ამ დროს ბრაზილიაში ხსნის, ასე ვთქვათ, სახელი არის მიშა მესხი. მიშა მესხი ვახსენეთ თუ არა, აი ამ 50 კაცშიც აღმოჩნდა მისი ფანობა პირდაპირ სიტყვის გაგებით. იყვნენ კლოდუ ალდოს, პელეს, რიველინო, ჟაირის, ჟაირზინიოს, გერსონის, ყველას მაისური ეცვა და მითხრეს, რომ ახლა არ არის, აქ დადისო ხანდახან ერთი კაცი მიშა მესხი აწერიაო. ანუ გადაგვარჩინა ფენომენალური ქართველი კაცის სახელი. მიხეილ მესხი 1927 წლის 12 იანვარს თბილისში დაიბადა. ბავშვობაში მოჭიდავეობაზე ოცნებობდა და კლასიკური ჭიდაობის წრეზეს დადიოდა. წვრთნელებს ორი გამორჩეული ფალავანი ხოლიათ: გივი კარტოზია და მიხეილ მესხი. მოგვიანებით კარტოზია მსოფლიოს უძლიერესი მოჭიდავე გახდა. 11 წლის მიშამ კი ვარჯიშისას ხელი მოიტეხა. ექიმმა კატეგორიულად აუბრძალა ჭიდაობა. გულდაწყვეტილი ბიჭი ეზოში გავიდა და მობურთავე თანატოლებს შეუერთდა. იმ დღიდან ფეხბურთი მის ცხოვრებად იქცა. 13 წლის მიშა ცნობილ 35 საფეხბურთო სკოლაში ჩაირიცხა. თავიდან სხვებისგან თითქოს არაფრით გამოირჩეოდა. ვარჯიში დაღლილი ხშირად გაკვეთილების მომზადებასაც ვერ ახერხებდა. მაგას ჰქონდა ღია ცხრილი საერთოდ, როცა უნდა და მაშინ შემოდიოდა გაკვეთილზე, იმიტომ რომ სულ ვარჯიშები ჰქონდა ხოლმე. და გამუდმებით შემოსვლა კლასში, სულ ვიცოდით, რომ ბუფეტიდან მოდიოდა, სულ შიოდა მას. კლასში როდესაც ვიყავით ხოლმე, მოვიდოდა და გოგო რაკენი საშინო დავალება შეასრულე, მეტყოდა ხოლმე, იცით, სულ მეუწევდი ხოლმე. არ ჰქონდა დრო. ჩვენ სულ ყველა კლასში და მით უმეტეს მე იქვე სკოლის გვერდზე ვცხოვრობდი და მაგისი რვეულები და წიგნები ხოლმე ჩემთან იდო და სულ ჩვენ დავატარებდით ხოლმე. მესხი დილიდან საღამომდე ბურს დასდევდა. ამასთან საკმაოდ ხშირად უჩვეულო სავარჯიშო ხერხს მიმართავდა. ვარჯიშობდა, ხედავთ ეხლა ბუჩქები და ისინია და გივიმ დამიძახა საწყალო ცხონებულმა, ჰილია ნახე რა იყო მე ვთქვი. ნახე ბიჭო, მიშა მესხი ხوار გაგიჟებულა, რა იყო მე. რაღაცას დაზდევს. აქეთ გამოიკიდება, იქეთ გამოიკიდება. ბიჭო, დავენახე, მე გივიმ თქვა, ბიჭო, პეპლებს დაზდევსო. პეპლებს დაზდევსო და ჩვენ გაგვიკვირდა ეხლა. და სვადაშორის პეპლებსაც დაზდევდა მიშა და იმიტომ იყო ისეთი, ხო იცი? მოქნელი და ის რომ ტანს რო აყოლოდა დამცველი მაგის ტანს არ არსებობდა, უნდა წაქცებულიყო რაღაცა. ათას ხას 55 წელს მესხის ცხოვრებაში მნიშვნელოვანი ეტაპი დაიწყო. ის საქართველოს უძლიერეს გუნდში, თბილისის დინამოში მიიწვიეს და ძირითად შემადგენლობაში მარცხენა გარემარბის პოზიცია მიანდეს. პირველად ის რო დავინახე, ვიკითხე ვინ არის ეს მეთქი და შემეშინდა რომ მე ვიფიქე რუსია მეთქი ან გერმანელი. მიაგავდა ვიღაც ფრიც უფრო ვიდრე ქართველს, ხუჭუჭი ოქროსფერი თმით და პატარა ბიჭები ისხდნენ ჩემ წინ. ეს იყო დუბლების თამაში. და მოვიდრიალდი ერთი ეგ ვიშა მესხია, მითხა და რო გავიგე მესხი გვარი. აი იმ დღის მერე ჩემთვის მესხი არის დაუვიწყარი. 18 წლის ჩაბუკის დებიუტი დიდ ფეხბურთში კიევში შედგა. მიშა მთელი ღამე თეთრად გაათენა. ნერვიულობდა. პირველი ვინც მეგობრულად მივიდა მხარზე ხელი მოხვია და დაამშვიდა, მისივე კერბი, ბასა ავთანდილ ღოღობერიძე იყო. ბასამ და მიშამ მასპინძლებს დიდი თავსატკივარი გაუჩინეს. ერთ მომენტში მესხმა სამი მცველი ჩამოიტოვა და ბურთი ღოღობერიძეს გადასცა.
Басам ულამაზესი გოლი გაიტანა. მას შემდეგ სტადიონებზე, სადაც მესხი თამაშობდა, უჩვეულო ამბები ხდებოდა. ზოგი ორ-ორ ბილეთს ყიდულობდა რა თურმე რა, იმიტომ რომ ის რეკო მარცხენა მხარეს, ესე იგი მიშა რომ თამაშობდა მარცხენა მხარეს, ეს ტრიბუნიდან ტრიბუნაზე რომ გადასულიყო რა, ტაიმის მიხედვით ეს ტრიბუნა ტრიბუნაზე გადადიოდა რა, მე ეგეთი სხვა ფეხბურთელზე ნამდვილად არ გამიგია ეგეთი ამბები. 22 წლის მიშა საბჭოთა კავშირის ნაკრებში მიიწვიეს. ერთი წლის შემდეგ კი კონტინენტის ჩემპიონობა მოიპოვა. ადგილობრივი თუ უცხოური პრესა მესხს ხოტბას ასხამდა. ევროპის საუკეთესო კლუბმა მადრიდის რეალმა საბჭოთა სპორტკომიტეტს ქართულ გარემარბში იმ დროისთვის გაუგონარი თანხა $900,000,000 შესთავაზა. როდესაც ტრიუმფალური ტურნე მოაწყეს საფრანგეთში 59 წელს, იქაც კი აი რესინგის თავკაცები მივიდნენ და სთხოვეს რომ აი დაგვითმეთ კოტრიკაძე, დაგვითმეთ მესხი და სხვადასხვა ფეხბურთელები და ხას თავაზობდნენ. ნუ ეს გამორიცხული იყო, ესე იგი. იგივე გამეორდა ევროპის თასის შემდეგ, იგივე გამეორდა ესპანეთში ტურნე რო იყო და ბევრი ეს ისეთი ჩაკეტილ რკინის ალაყაფს ვიყავით რომ მარტო გაფიქრებაც კი უკვე გამოიწევდა ძალიან ცუდ მოვლენებს ამა თუ იმ სპორტსმენის მიმართ. სოფლიოს ყველა დონის ფეხბურთი მაგა ნახი. ბესტები, ჯაიჩები და ასე შემდეგ და ნათამაშები და რომ ეკითხებოდნენ ხოლმე როგორი წერ ბესტს, როგორი წერ ჯაიჩს. ძინ იმდანაც ადვილი მქონდა გასაცები პასუხი რომ იქ სადაც მიშა მესხს დაიჭერდი 5-დან 2-ს მაინც წართმევდი. იქ ბესტებს ჯაიჩებს და ისე მარადონებს და რონალდინიოებს ადვილად დაიჭერდი. განსაკუთრებული გამოდგა 1964 წელი. თბილისის დინამომ და მოსკოვის ტორპედომ სეზონი თანაბარი ქულებით დაასრულეს და პირველი მეორე ადგილები გაიყვეს. იმდროინდელი წესების თანახმად საბჭოთა კავშირის ჩემპიონის გამოსავლენად დამატებითი მატჩი დაინიშნა. ოქროს მატჩის გასამართად დინამოელები ტაშკენტს გაემგზავრნენ. იმ წელს ქვეყნის ხელმძღვანელობა შეიცვალა. ხრუშჩოვის სავარძელი ბრეჟნევმა დაიკავა. კრემლის ჩინოვნიკებს ფეხბურთისთვის დროებით არ ეცალათ. გაჩნდა იმედი, რომ თამაში ობიექტურად წარიმართებოდა. იმედს ისიც აძლიერებდა, რომ მატჩის მსაჯად არა რუსი, არამედ ბალტიისპირელი რუბენისი დაინიშნა. ახალი მთავრობა იყო მოსული საბჭოთა კავშირში და ამიტომ ვერ დაავალეს რუბენის ის, რაც თქვა დაავალეს 61 იყო თუ 60-ელი თასის დროს ჩვენ რო წაგვაგებიეს თასის ფინალი. და ამიტომ გაგვიმართლა. თუ იყვია ღმერთმა გადმოგხედა და გავხდით ჩემპიონები. ჩვენ ნახდათ, ვგრძნობდით რომ ჩვენ უნდა მოიგოთ ეს თამაში. ისეც ეს ბოლოა ჩვენი ჩვენ ლიბიდინაა პესნა, ხო იცი, ვიტყვენ ის ჩვენი იყო ამ პერიოდში 27 წელს ვიყავით მაშინ. რო გამოვედი ჩოდა დაძაბული ვიყავით. ბურთი რო შეგვიგდეს, კაჩალინმა ამოისუნთ გადათქვა იაპონიას, რომ მე თუ იგრუ ვიიგრებ, ბანოს. ხო და მართლა დათუნაში მომერ კუთხურიდან შეაგდო ბურთი, სლავა ბწყინვალეთ თამაშია ეს თამაში, ბწყინვალეთ. მიშა მესხმა შეაგდო ბურთი, ჟორას იჭინავა, ნუ ვინ ჟემალი ზენგლიშვილი საერთოდ ესე იგი 50% ალბათ მოგებული ჟემალის თამაში ეს იყო პირველი. ბარნოვზე ვცხოვრობდი. მიშკაჩემ გვერდზე ცხოვრობდა, მაშინ დაოჯახებულიყო და გამოვიხედეთ ესეთი რაღაც ხმაური იყო, ვერ გავიგეთ რაში იყო საქმე, გამოვარდი მესამე საავტოზე ვიხედები ქვემოთ. ბარნოვის ქუჩა გადატენილია ხალხი და კელეპტრებით მოდის ესე ხალხისა. ყვირიან მიშა, მიშა, იცით როგორი იყო ეს ის ძალიან ისეთი ამაღელვებელი პროის იყო ეს. გასამშობლომ სიყვარული ჩაგიგრათ ჩვენი ოქროს ბიჭები. არის, არის, არის ახსრულდა ოცნება. არის, ახსრულდა მიზანი. კიდევ დაიზრდებიან ალგეთლეკები მრისანი. არის ახსრულდა ოცნება, არის ახსრულდა მიზანი. კიდევ დაიზრდებიან ალგეთლეკები მრისანი. We'll be right back.
ისევე როგორც ჭადრაკის სამყაროში იციან, თუ რას ნიშნავს ალიოხინის დაცვა. ფეხბურთშიც არსებობს ტერმინი მესხის ფინტი. 1956 წლის 6 ოქტომბერს თბილისის დინამო სოფიაში ადგილობრივ გუნდს ხვდებოდა. მესხი თამას არ დასწრებია. ბულგარეთშიც ერთი დღის შემდეგ უნდა ჩასულიყო. მატჩის დაწყებისთანავე დინამო ვლადიმერ ელოშვილს სოფიელთა მარცხენა გარემარბის მეურვეობა მოუწია. ახალგაზრდა ვიყი მარცხენა კრაიზერის თამაშობდა, მე უნდა დამეჭირა ახლა ეს ეხო და მომენტები იყო რაღაცა და ბურთიერად გაჩერდა და ეს უდგევარცხენ. ხანიკით გადადგამ სამპერს, ხანიკით ხანაკით ეს იხტუნავს, ეს კი რა სტუნავს კაცო და რო შევხედე და შემომხედა მე და უცბად რაღაცა გავარდა გავის. მარჯვნივ გაიქცა მარცხი ბურთი და დაავრეტიანდი, მოვიხედე კაცო, ეს წინ მიდის და ბურთი უკვე იმასთან არის. თამაშის შემდეგ გამართულ ბანკეტზე ყველა იმ ფინცა და ბულგარელის მიერ ბავშვით მოტყუებულ ელოშულზე საუბრობდა. მეორე დღეს ჩამოვიდა მიშა მესხი. და რაღაცა ლაპარაკი გაიგო, არ ვიცი, ბიჭები ლაპარაკობდნენ, იცინოდნენ რა, დამცინოდნენ რა, რა გაუგედა მომას ეს და მოვიდა და მითხრა. რა გაკიკეთა ასეთი მან? ეხა დამანები თავი მეოთხარი შემი ბაიმურა აქეთა მომცილია. არ გამოდის რა იმიდან, აი სუ ის მელანდება ის რომ გამიკეთა ის ვიდა. ვერ რომ ჩავალთ მეთქი თბილისში და ვერ გასავლი მეთქი და ჩამოვედი თბილისში და მარტო მედეი საათობით აი დავდგებოდი ხოლმე და აკეთებდით მაგრამ ჯინიანი იყო მიშა რა უ მესხის მეტოქეთა უმრავლესობას ეს ილეთი კარგად ჰქონდა შესწავლილი. ფინტის მოსაგერიებლად საგანგებო დასემზადებოდნენ. თუმცა ქართველი თავდამსხმელის წინაშე მაინც მოტყუებული რჩებოდნენ. რამდენიმე წლის უკან ჩვენი სკოლიდან ავაზიდან იყვნენ ბავშვები წასულები რაღაც ტურნირზე მექსიკაში რა. და დაიყვნენ საცტეკას სტადიონის სანახავად, ნუ იქ მუზეუმია და ნუ თასები რაღაცები დოს და რო შევიდნენ ერთ-ერთ საპატიო ადგილას იყო ბაბუაჩემის სურათი. სურათები რა, იმ ფინტს რო აკეთებს თავისას რა. და ის მონახაზი აი პინტის ეს წკაპ დარტყვიდან და რაღაცა იქ მონახაზი რა და ის ძალიან გახარებულები ჩამოვიდნენ რომ ესეთი რამე ნახეს და რომ იმ კაცის სკოლის სახელით იყვნენ ჩასულები და მიშა სიჯიუტით გამოირჩეოდა. იყო შემთხვევები როცა მოედნის განაპირას დიდხანს იდგა და თამაში არ ერთვებოდა. ზოგიერთმა მას ტრიბუნების ჩრდილის მოყვარული და ზარმაცი ფეხბურთელიც კი შეარქვეს. პირველად რო გამოიყვანეს სტადიონზე და ხანდახან იდგა ხოლმე და უყვიროდნენ, ითამაშე, ითამაშე, არ გაინდრეოდა. იმ დროს ფსიქოლოგი იყო ჩვენთან, ვეფხისტყაოსანი რო თარგმნა თელი საფრანგეთის პრემიები რო აიღო, სერგო წულაძე, მიმან თქვა, მაგისგან დიდი ფეხბურთელი გამოვაო. იმიტომ რომ არაყვა ხალხის ყვირილსო, სხვა დაფაფხურდებოდა. აბა აჩვენებდა ხალხს, აჰა თამაშობ რახან მეძახისო. არ უნდა არ თამაშობ, ეს და დიდი ხასიათი მაგისიო. მესხის უცნაურობანი კარგად ახსნა ცნობილმა ბრიტანელმა მწვრთნელმა ბლენჩ ფლაუერმა. მეტოქისთვის ყველაზე საშიში სწორედ ზარმაცი მოთამაშია. მესხის სიზარმაცე მოჩვენებითია. სინამდვილეში მას ყოველწამ შეუძლია იფეთქოს. მიშა მესხი სტადიონზე, ეს იყო ნამდვილი ტრაგედია ცველებისთვის. ეს არ იყო უბრალო თავდასხმელისთან ცველის ურთიერთობა. ეს იყო ურთიერთობა, ამ ცველის ცხოვრება იწყებოდა ამ თამაშამდე და ამ თამაშის შემდეგ. იმიტომ ამ თამაშის შემდეგ ის როგორ ჩანს უსვამდა მერე თავის თავს კითხვებს, რომ რატომ მივიდა ფეხბურთში საერთოდ. მესხი ატარებდა მოძრაობებს, რომლის მერე მისი მოწინააღმდეგე აუცილებლად ან უნდა წაქცეულიყო, ან ამოყირავებულიყო. ყოველ შემთხვევაში გაოგნებულიყო. ცველებს უყვარდათ, აღმერთებდნენ მიშა მესხს, მიუხედავად იმისა, ასე აწამებდა. ამას ვეძახი სწორედ ტრაგედიას, ეს იყო კათარზისი ცველისთვის. ის ხვდებოდა, რატომ არსებობს ფეხბურთში, რატო დგას ამ ადგილას, რომ აი ეს შეხვედრა მოხდეს ეს მომენტი. და როდესაც მაყურებელი თქვათ დარბოდა ტრიბუნიდან ტრიბუნას და მეც ვიყავი მათ შორის, ის დარბოდა ამ ადამიანური ტრაგედიის სანახავად. 60 წელს ევროპის ჩემპიონატზე რო ჩავიდნენ, ну, როგორც მოგეხსენებათ, გახდნენ ევროპის ჩემპიონები SSR-ის ნაკრები. და ну, იქ მიშა იყო გასული თურმე რა, რაღაც აყიდლებს და ну, საყიდლებთან
თან იმას ყიდულ ჟურნალები იყიდა რა ბევრი რა თავისურათები სადაც იყრა და ეს გუნდელები რომ მივიდნენ ნუ რა არის შენ ჟურნალებს რომ ყიდულობო და შენ თავზე ხარო შეყოლებულიო და არა რა ის როგორ უპასუხებ და მე კი ხვდები ახლა მაგრამ ხო მე თვითონ მოწიტავი თვითონ უგძალები თვითონ პროსტორი და ჩემმა შვილმა ხო და იცოდეს რომ ვიყავდაო მამაო რა და მაგის გოლისთვის ყიდულობო რა ადგებაო და თვითონ წაიკითხავსო რა მე რა მსოფლიო ჩემპიონატს უყურებდით მე და мама ჩემი ვისვენებდით თან უყურებდით და აი მარადონა რო ბობოქროვდა ის პერიოდია და მე აქედან მეუნებოდი რა მაგარია რა мама ეს მარადონა რას თამაშობს იქით აქედა მე ამ დროს ნუ ვერ გზნობდი თურმე ეს რას განიცდი და ორივე ფეხზე პიჟამოები დაუსველდა რა ალბათ თვითონაც თამაშობდა იმ დროს იქ იყო იმ წუთა სტადიონზე იმას განიცდი და ამ დროს საერთ ტრაბახი არ უყვარდა რა мама ჩემს და მომიტრიალა და მითხრა რა ეხა მე ვიყო სტადიონზე რა მაგის გვერდზეო და განახევდიო მარადონა საერთოდ ვინ არის და რა არის რა მაყურებელი მზად იყო მესხის თამაშის სანახავად ნებისმიერი თანხა გადაეხადა. თუმცა თავად ფეხბურთელი სიცოცხლის ბოლომდე ხელმოკლე ცხოვრობდა. ფეხბურთიდან რო წავიდა დიდი მიშა რა, უბრალოდ გაუშვეს რა. ესე იყო და ახალგაზრდა ასაკში 30 წლის იყო რო წავიდა და ნუ თავაზობდნენ რომ გული არ დაწყვეტო და ალბათ და რაღაც ისეთი მაინც ისეთი დრო იყო ნუ პატივს წემდნენ. რო რაღაცა ისეთ სამსახურებს და დეზერტირების ბაზრის დირექტორად თქვა, ნუ რაღაცა რესტორნის უფროსად, ნუ რაღაც ფული ოქონოდა რა. და ნუ მე რამდენადაც ვიცი, ყველაფერზე უარი თქვა დიდმამისამ და თხოვა რომ მიწა გამოეყოთ იმისთვის, რომ საფეხბურთო სკოლა ეშენებინა. და ნუ თავისი ხელით, ნუ აი ტრაქტორი, აი ლაფატკა, თუ რაღაც ქვია იმას ყველაფერს თავისი ხელით თვითონ აკეთებდა და ნუ ფეხბურთო სკოლა ეხა შემოგვიჭრა. სოფელ დიღომში მდებარე სახლი მიშამ მეგობრების დახმარებით ააშენა. იქ ხშირად იკრიებებოდნენ მისი უახლოესი ადამიანები. მათ შორის ხელოვნების ცნობილი მოღვაწეები: ეროსი მანჯგალაძე, დოდო აბაშიძე, ელგუჯა ამაშუკელი, ჯემა გაღანიძე და მერაბ ბერძენიშვილი. ათას 1976 წელს ფეხბურთში მსოფლიო ჩემპიონატს ინგლისი მასპინძლობდა. მესხი იმხანად ჩინებულ სპორტულ ფორმაში იყო. წლების მანძილზე ის სისტემატურად შეხვდათ მსოფლიოსა თუ ევროპის სიმბოლურ ნაკრებებში. ფეხბურთის მილიონობით გულშემატკივარს ღრმად სწამდა, რომ ქართველი თავდამსხმელი ნისლიან ალბიონსაც მოხიბლავდა. თუმცა საბჭოთა ნაკრების ხელმძღვანელობა სხვაგვარად ფიქრობდა. მესხი ინგლისში არ წაიყვანეს. ინგლისის ჩემპიონატი. შეიძლება და მიშა მესხი არ წაიყვანოდა ახლა. ნუ მიწყეს ხუსაინოვი წაიყვანო, კაცო. აი ესეთი იყო რა. და მიშა არ წაიყვანეს და ხუსაინოვი წაიყვანეს. კაცი რომელიც ნომერ პირველი იყო აღიარებული მსოფლიოში და ხუსაინოვი ინგლისის ჩემპიონი და ინგლისის ჩემპიონატში მიშა თამაშებს აჩვენებს და გააცვა, გააგიჟებს და იქ მაყურებელს, სოსორია. მაგრამ აი ეს იყო გამოხატვა, აი შოვინიზმის გამოხატვა, შოვინისტური და აი ნაციონალური გამოხატვა იყო, რომ რატო ქართველი წავიყვანოთ და რატო თქვათ რუსი არა და თქვა არა სხვა ეროვნების. ნაკრების მწვრთნელები კონსტანტინ ბესკოვი და იური მოროზოვი მესხს არ სწავლობდნენ. მათ აზრს საბჭოთა ჩინოვნიკთან ნაწილიც იზიარებდა. 1973 წელს ფეხბურთის 100 წლის თავთან დაკავშირებით საუკუნის მატჩად მონათლული შეხვედრა შედგა. მსოფლიოს ნაკრები ფეხბურთის სამშობლოს ინგლისის ეროვნულ გუნდს ხვდებოდა. სათამაშოდ სუპერ ვარსკვლავები მიიწვიეს: დი სტეფანო, პუშკაში, ზეელერი, შნელინგერი, ეისებიო, გარინჩა, პელე და მიხეილ მესხი. საბჭოთა კავშირის ფეხბურთის ფედერაციას მიწერეს, რომ აიო მიშა მესხიო მოავლინეთო მსოფლიო ნაკრებში არისო. და ამათ მაიღეს და როგორ ეხლა მსოფლიო ნაკრებში ქართველი როგორ გაუშვათო? აი ბოდიშ შესედგა რუსული შოვინიზმი შეიძლება და ახლა ან ფეხბურთის ფედერაციის ხელმძღვანელობა შეიძლება და მათი ღირსებაც არისო რომ მსოფლიო ნაკრებში შეიყვანეს კაცო საბჭოთა კავშირის წარმომადგენელი მაშინ ხო არისო კი საბჭოთა კავშირის ნაკრები იყო საქართველოს ნაკრები სადიყო მაშინ ხო სორია ეხლა აკეთებენ იმათო და ამათ არის და ვერც ჩამოვავო არც იცოდა მიშა არც ვიცოდი ჩვენ იმ მიშას მაგივა წავიდა ბესკოვი.
საბჭოთა კავშირის საუკეთესო მარცხენა გარემარბად მესხი 6ჯერ დაასახელეს. ნაკრების შემადგენლობაში მან 36 მატჩი ჩაატარა. მიენიჭა სპორტის დამსახურებული ოსტატის წოდება. იყო კავშირისა და ევროპის ჩემპიონი. ათას 1969 წელს ჩინოსნებისა და მწვრთნელების მიერ შევიწროებული მიხეილ მესხი იძულებული გახდა დიდი ფეხბურთიდან წასულიყო. არავინ არ ელოდა რომ მიხეილ მესხი გამოეთხოვებოდა დიდ ფეხბურთს. ეს იყო გრომ სრიძი ясного неба გამოთქმარო არის. და რასაკვირველია ზაფხულის თვეა, ვინ წავა ან დასასვენებლად ეს უკვე ისე მოულოდნელად მოხდა რომ თუ ვინმე იყო წასული, ისიც კი ჩამოვიდა რომ ეს მისი ბოლო გამოსვლა დაეფიქსირებინა. თბილისის ურუგვაის ჩემპიონი. მონტევიდეოს ნაციონალისტობრა. გუნდის მწვრთნელი სახელგანთქმული მორეირა გახლდათ, რომლის თავკაცობითაც 1962 წელს ბრაზილიის ნაკრებმა მეორედ მოიპოვა მსოფლიო ჩემპიონობა. გადაწყდა რომ თბილისის დინამოს რიგებში თავის უკანასკნელ მატჩს მიშა სწორედ ნაციონალის წინააღმდეგ გამართავდა. საქართველოს სპორტკომიტეტის მესოურემა მესხს მხოლოდ პირველ ტაიმში გამოსვლის უფლება დართეს. გადატენილი იყო სტადიონი, მაგრამ ეს უფრო პანაშვიდს გავდა, რომ სპორტულ ფორმაში წინვალე მოკლედ ისე ითამაშა მან ის ერთი პირველი ნახევარი, რომ ფიქრობდი რომ მართლა საწოდაობაა რომ ის ვინც ეს მიიყვანა იმ ზომამდე რომ მას განეცხადებინა რომ მე მივდივარ და ვტოვებ დიდ ფეხბურთს. დინამოს გარემარბი იმ თამაშიც ბრწყინავდა. ორი ურუგვაელი მცველი მას მუდმივად მეურვეობდა, მაგრამ მესხი მაინც ახერხებდა დასხოტობას. მორეირა თავის შეგირდებს ლანძღავდა და თითებით უჩვენებდა მე-11 დაიჭირეთო. ტაიმი დასრულდა. მთელი სტადიონი ფეხზე ამდგარია და ტაშის გრიალით მიშას აცილებენ და ფეხურთელებმა ახლა ყველა მაიყვანეს მიშა და ხარზე შეისვეს და აი ამ სარბენი ბილიკებიდან ესე ბილიკებით ესე მიყავთ რომ მთელ სტადიონზე კრუგი დაარტყამ და მთელი ტაშ რო უკრავენ და მეყავდა ეს ურუგვაის მწვრთნელი გამოვიდა დაინახა და ეკითხება თურმე იქ თარჯიმას, მე თარჯიმანმა გვითხრა. კი მაგრამ რაშია საქმეო? რას აკეთებენ? რატო ვინაო? აცილებენ თუ რაშია საქმე? ხო, ვისაც ვი აი 11 ნომერს აცილებენო? ხო, 11 ნომერს ჯერ. რაო, იმას აცილებენ უშვებენ, ამათტოვებენ ვაგერო. ესე თქვას. როცა მესხი ჩამოატარეს მეგობრებმა, მისმა კოლეგებმა მხრებზე შემიჯდარი ტაშის გრიალში, მე პირველად ვნახე გაშეშებული მესხი ეს. უდამოძრავი, სიცოცხლისაც და რაც ეს იყო, ცოცხალმყარი ადამიანი. აფხანაგები ვინც ისხდა გვერდზე, სულ ყველას ცრემლი უბწკინავდა თვალში. მთელი სტადიონი ტიროდა. და ეს უბწკინვალესი თამაში, რომელიც ჩვენ ვნახეთ ურუგვაელებთან რაღაცა, გლუვად გადაიცა. თბილისის ის სტადიონი, სადაც დინამოს 11 ნომერი თამაშობდა, დღეს მიხეილ მესხის სახელს ატარებს. 2000 წელს მთელ საქართველოში ჩატარებული გამოკითხვის შედეგად მიხეილ მესხს მიენიჭა განსაკუთრებული პრიზი, რომელსაც მეოცე საუკუნის ქართველი ხალხის სიყვარული ჰქვია. აა